ბატონო იულო, პირველი შეკითხვა მაქვს თქვენთან. პირველი ის, რომ ვადასტურებ, არა მხოლოდ მე, არამედ მთელი ჩვენი გადაცემა და მთელი ჩვენი ტელევიზია თქვენდამი უდიდეს პატივისცემას. არა მხოლოდ თქვენდამი, არამედ გაგოშიძეთა მთელი დინასტიის წინაშე დიდი მადლობა, რომ აი რაღაცნაირი მემკვიდრეობითი პროფესია გაქვთ თქვენ ამ ოჯახს. Თქვენი შეფასება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. Რა ხდება, გასაგებია, მაგრამ რატომ ხდება? Აი რატომ ხდება, რომ უდიდესი დარტყმა მოვიდა კულტურის სფეროზე და განსაკუთრებით სამუზეუმო დარგზე? Გუშინ, აი მაგ შეკითხვით, ქალბატონმა ეკამ კვესიდაძემ სამჯერ დამისვა ეს შეკითხვა და ვერ უპასუხე, რო ეცოდეთ. იმიტომ რომ ნამდვილად არ ვიცოდი რატო შვება ამას ბატონი მინისტრი. ალბათ. ქართულად ბატონი ვქვია. ხო და დღეს დილას როცა გავიგე რომ ამავე მინისტრმა შეუწყვიტა დაფინანსება ციგნის ფესტივალს, მივხვდი თუ რა ამოძრავებს მას, როდესაც შეუტია მუზეუმს. მე წამოვიღე ერთი ციგნი, აი გაჩვენებთ. ორი ტომი ესა, ორი. მეორე ამაზე დიდია, მძიმეა და ვერ მძიდეთ, ერთი მოვიტანე. ეს ციგნია, გუშინ იყო ამისი პრეზენტაცია უნივერსიტეტში. Da, am ეს ქართულ ინგლისური ექსპედიციის ისა ექსპედიციამ წლების განმავლობაში იმუშავა დარიალში. დარიალი მოგეხსენებათ რა მნიშვნელოვანი მოვლენა, ფაქტორია, ის ფაქტორი, რომელმაც საქართველო დღემდე მოიყვანა. მაგაზე ცალკე ვილაპარაკოთ როდისმე, მაგრამ აი ამ მის შესწავლაზე წლების ჩვენი მუზეუმის თანამშრომლებიც მუშაობდნენ, მათ შორის ერთ-ერთი ისეთი, რომელიც განთავისუფლეს. ერთი ავტორია მისი, თანაავტორი ამ დიდი წიგნის. ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია. ამისთანა აი ამას ებრძვის ის ქალი. რას ებრძვის? წარმატებას ებრძვის, წარმატებულებს ებრძვის. იმიტომ რომ შეარჩია მართლა ყველაზე წარმატებული ახალგაზრდები. განათლების გარეშე წარმატება მეცნიერებაში არ მოდის. Და საერთოდ როგორ ჩანს კი არა, გამოჩნდა რომ კულტურის სამინისტრო არის სრულიად ზედმეტი. თლიანად ზედმეტია. რატო? იმიტომ რომ კულტურას, კერძოდ მხატვრობა, ფერწერა, ისა მხატვრობა, ლიტერატურა, მუსიკა, მაგას მართვა არ ჭირდება. ვის აქვს უფლება რომ ვიღაცას უთხრა შენ ასე დაწერო და არა სხვანაირად ასე დახატე? აი ეს საბჭოთა მეთოდია. მაშინ იყო ეს კარნახი, ასეთი კარნახი. და ამა გადაწყვეტა იგივე გააკეთოს. კულტურის სამინისტროს დანიშნულება არის სახელმწიფო ფონდები მიმართოს კულტურის მხარდასაჭერა და წინწასაწევად და არა სამართავად. მართვა არის მოკლედ უბრალოდ დანაშაული ქვეყნის წინაშე. ხო და მას და ჩვენი მუზეუმი კი გარდა იმისა რომ არ ჭირდება მას ესეთი მართვა, გარდა იმისა არის კომპლექსური დაწესებულება. აქ მარტო კულტურული მემკვიდრეობასთან კი არა გვაქვს საქმე. აქ არის ზოოლოგია, ბოტანიკა, გეოლოგია, პალეონტოლოგია, მრავალდარგოვანი კომპლექსური მუზეუმია და რა თქმა ეს არის საგანმანათლებლო დაწესებულება. აი კი თქვეს კიდეც და განათლება და მეცნიერება განუყოფელია, ესე იგი განათლება შეუძლებელია მეცნიერების გარეშე. საერთოდ განათლება ნორმალურ ქვეყნებში დაკავშირებულია ბოდიში. განათლებასთან დაკავშირებულია მეცნიერება. უნივერსიტეტებთან არის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები და აი თქვათ იქ რაღაც აღმოჩენას გააკეთებენ, მეორე დღეს იმას ლექციაზე კითხულობენ, დაჩვენებენ და სტუდენტები მონაწილეობენ ამ გათხრებში. სწორედ სტუდენტები მონაწილეობდნენ აქ. ეს საქართველოს ჯავახიშვილის უნივერსიტეტის თანამშრომლობით
გაკეთდა ეს ხო მათ შორის ახლა მაგალითად შეიძლება მაყურებლებს ეგონოთ რომ აი მუზეუმი ხა ჩვეულებრივი მოქალაქისთვის არის რომ ექსპოზიცია სადაც შეხვალ და დაათვალიერებ და ნუ ვერ შეიძლება ხალხმა არ იცის რომ რამდენად მნიშვნელოვანია რომ მუზეუმში იყოს საგანმანათლებლო სამეცნიერო მუშაობა ხო ექსპოზიციას ვინ გააკეთე ექსპოზიცია როგორ გაკეთდება თუ წინასწარ ყოლევა არ ჩატარდა მეცნიერი აკეთებს იმას გამოფენის კონცეფციას თუ რა უნდა ითქვას გამოფენას და რა უნდა გამოიფინოს, რა უნდა აჩვენოს და გამოფენას კიდე თავისი სპეციალისტი ყავს, რომელიც გაჩვენებს როგორ თქვას ის, როგორ აჩვენოს ის, რაც იმ კონცეფციაში წერია. ხო ბატონო იულონ, რომ გვაჩვენეს კადრები, აი გამოფენა ახსენეთ და ზუსტად აი იმ გამოფენის კადრები გვინდა ვნახოთ ჩვენ ახლა, სადაც თქვენ არ შეგიშვეს. აა, სადა, ხო, მაღაზია ახლა. სადაც ყველანაირი, ესე ვთქვა, აი საწყობი. ყველაფერი დარღვეული იყო. სადაც ელჩები იყვნენ. მისულები და აფხაზეთს ეძღვნებოდა ეს ექსპოზიცია. იმ გამოფენის ჩვენება უკვე სირცხვილი. აი თქვენს მაღაზიაზე დავით აღმაშენებლის მონეტა, რომელიც წერია მეფე აფხაზთა, აფხაზთა ქართველ საქართველოს მეფეებს, აფხაზთა მეფეებს ეძახდნენ წერდნენ და თავის თავს ეგრე უწოდებდნენ. დადე ეს ცენტრში და იმის გარშემო გააკეთე აფხაზი ხატვრების გამოფენა. არა, მაგას რას მოიფიქრებდნენ? იურიდიულზე არ იციან ესე. მაგას არა, იურიდიულზე მაგას არ ასწავლიან და დღევანდელი კულტურის სამინისტრო როგორც ხდება იურისტებით არის. კარგით, მე მგონი ჩვენ რაღაცნაირად იქნება მაინც ამ მიზეს ზისკერო წავი იქნება. ვერა მოხსნა. უნდა ხო არა, უნდა რაღაცნაირად ვეძებოთ ეს მიზეზი რაში არის და აქედან გამომდინარე თუ რა. მორჩილებას ითხოვენ, მეტი არაფერს და წარმატებული კაცი, მოაზროვნე კაცი მორჩილი ვერ იქნება. მორჩილი საერთოდ ვერაფერს ვერ ქმნის. ის მხოლოდ ასრულებს სხვის დავალებებს და ამით მდიდრდება, ძალაუფლება აქვს. ასრულებს თავის ასე ვთქვა ცხოველურ მოთხოვნილებებს რაც არის და მაგ მოწმეები ვართ რაც ხდება. ყველაზე მორჩილები, ყველაზე წარმატებულები არიან დღევანდელ საქართველოს. დაიწყო მათი მოთოკვა მოაზროვნეების. საბჭოთა კავშირის მთელი ისტორია თავისუფლების შებოჭვის და მოსპობის და აზროვნების მოთოკვის დამორჩილების, რომელიც მერე ბოლოვდებათ, ვინც არ დაემორჩილებოდა, კლავდნენ. დადგა ის დრო უკვე ჩვენთანაც. აგერ იმისი თავისუფალ მედიას ვერ მოერივნენ და სამივე თუ ოთხივე რამდენი ვართ ეს თავისუფალი მედია, ყველაზე აღზრულია სისხლის სამართლის საქმეები და აგერ ერთ-ერთი ის ხელმძღვანელი დაიჭრა. ხოდი საპატიმროში აღმოჩნდა. დადგა ეხლა დრო, რომ ლიტერატორები, არქეოლოგები, მეცნიერები საერთოდ წავიდნენ ეხლა რომ მეც სამიყვანონ დამაპატიმრონ, არ გამიგვიყვება. რამდენადაც ვცი ისიც არის. იმიტომ რომ მაგათ არ დავემორჩილები, რაც არ უნდა მოხდეს. საჩერის გაგაჩხეიძეზე უკვე საქმე არის აღზრული, თორსებს სისხლის სამართლის. და ჩვეულებრივი შურიზიება არის ეხლა, მეტი არაფერი. დაერივნენ ახალგაზრდობას, იმიტომ რომ შემიგვარია.